ჩვენ თან სატელეფონოზე არია თუ შეიძლება რომ შემოვიყვანოთ რიგითი მოქალაქეა რომ ესე ამიხსნეს რომ რიგითი მოქალაქეა რომელსაც უნდა თქვენთან გასაუბრება თუ შეიძლება რომ ზარი შემოუშვათ სტუდიაში პროდიუსერ ალო ვანო გისმენთ გამარჯობა ვანო როგორ ახარ ვანო უი შენგენ ნაცვა კარგად გუბასი ყოლია სტუბრად გუბას როგორ ახარ გუბას არა მიშავს ჩემო კარგო აა კარგად ხარ ის გუბას ერთი თხოვნა მაქვს ცოტა მოშორდი ოპოზიცია ხმა მეორდება შენი გისმენთ გისმენთ როგორ ხარ გუბას როგორ ხარ არა მიშავს ვარ კორონას ხელში როგორ ვიქნები და შენ ხელში კარგია კარგი მიყურე TikTok-ებზე კი კი როგორ არ ხო ის მაგარი იყო ორი ამბავი მაქვს შენთვის გუბას ერთი კარგი და მეორე გადასარევი რომელიც დაიწყო ნოვი კარგი დაი კარგით კარგით კარგი ის არის რომ რაჭაში ჰესა ვაშენებ და გადასარევი? გადასარევი რაღა? კაცო, რაჭაში ხეს ავაშენებ თქო და გადაიდიეთ ახლა. აა, რაგორი იუმორია, გუბა, სამახო და არა ჩო, მაგარი. არა ჩო. აღმეწილი. მაგარი. ხო, ხო ახლა რა მაინტერესებს გუბას? რატო ადეხეს ერთი ამბავი შენ რაჭაზე? რაჭაზე? რატო ადეხეს ერთი ამბავი? თვითონ ვერ ხვდები რომ რაჭაში ამდენი მთები ძალიან გადაწურთულია ეს რაჭა. ისეთი ხედები კარგება რომ რა ვიცი, რა ვიცი, არ ვიცი. ახლა უბრალოება და სისადავია მოდაში გუბას. კი, კი, კი. და კორონას მერე განსაკუთრებით ეგრე იქნება. კი, კი, ეგრეა, მაგიტომ ავაბეთ ხე საქტრიცი ქვემო ხარტის ხედებს აბუჭებდა თორე. ისე რა ინტერესი მქონდა მე? არაფერი. კი, არა, ინტერესი არა გაქვს, მარტო ქველმოქმედება რაზეა საუბარი. ამიტომ ას ჩემო გუბას ისტორიკოსი კაცი ხარ შენ და ნუ მედავები. მაგას ჯობია ისტორიულ შეკითხვაზე მიპასუხო. ხო. მე რომ მეურჩები და არ დაგითო ბრაჭას რომ იცახი. სადიყავე მაშინ თემურლენგლო რაჭაში მოესწრე შენ საყვარელ საქართველოს. შაბასი რო აჭიოკებდა სადიყავე მაშინ, სადიყავე გეკითხები. მაგრამ სადიქნებოდი ალბათ აკუპარტიზეს და ნიჭიქ მაშინაც და რაღაცეებს საუბრობდით იქ თქვენთვის. ბატონ ბიძინა ისა თემურლენგი კი, მაგრამ შაბასი რაჭაში არ ყოფილა. არა. დაზუსტე, დაზუსტე. ვორსკი შეეკითხე გეტყვის. აჰა, გასაგებია კარგი. ერთი საყვარელი ერთი თხოვნა მაქვს თან გუბას. ხო. გისმენთ. შენ საყვარელ ამერიკელებს ადაიცირობ. ჩვენ პოლიტბატონები არ გვყავს. ხოლო პოლიტბატონებს გადაეცირო ამერიკელები არ გვყავს. იქნება, იქნება დაკარგონ ერთმანეთის იმედზე დაწყდნენ ორივე. ორივე დაწყდნენ. იქნება. ერთი ეს მითხარი, მიშა სააკაშვილის დანიშნვაზე უკრაინაში რას ფიქრობთ მაგას? ო, ეგ არ გამახსენო ანუ. ეგ ამბავი რომ გავიკე მობილური გამივარდა ფეხიდან. მეხი და თუ ხელი დაგაც. არა ვანო TikTok-ს ვიღებ რაღაცას ახალი TikTok-ი იყო ტელეფონი და გამივარდა ეგრევე. საოცარი TikTok-ია, ხელები არ ჭირდება საერთოდ. არ ხელები არ ჭირდება, კი ბატონო. ასე რომ ჩემო გუბას ახლა პერს აღარ ვილაპარაკებ. გადმოდი ჩემთან გუბას. გამოსადეგი კაცი ხარ, მაინც არჩენები მოდის ახლა. და ვიცი, გადმოდი არინანებ დამიჯერე. გზაში ვარ, გზაში. მოდივარ. გადმოდი გეუბნები კაცო, არინანებ. რატო გეუბნები? მოდივარ, მაგრამ ნელა მოდივარ, რაჯველი ვარ. ხო არა, რატო გეუბნები თუ იცი ახლა? სულია შემთხვევით. 1 მილიარდი ზედმეტი ფული ჩამივარდა. შეიძლება შეხედოთ, არ ვიცი საიდან როგორ, არ ვიცი რა საშუალება, მაგრამ ჩამივარდა, არის საშუალება და გადმოდი მაინც. კარგია, ცოტა მოუჩქარებ ფერ. აბა შენ იცი ხო, რა ვიცი ახლა, შემოთავაზე მე და. კი ბატონო. ბაგრატი ყავით, ბაგრატ, ყოჩაღა, ყოჩაღა ჯანთელა. შენ შენ არ გათიში, მელაპარაკეთ რა გეხვეწები, მელაპარაკეთ. კარგი ყავით, დრო გავიდეთ. გაუგიშდი ამ კარანტინში ჭორულაში ვარ გამოგეთილი, მელაპარაკეთ ცოტა კაცო. რა გელაპარაკოთ კაცო, გათიშეთ ხო? რა ვიცი ეს ის მაინც აინტერესებს, ანუ არ გათიში ჯერ. ის თბილისში შვილობის ხიდია? კი, კი, კიდე არის. თოკები, თოკები ხარ აუგია თოკები ჯერ. თოკებიც დგას ისევ. ხო, ძალიან კარგი, კარგია ძალიან. მოიც არ გაბიჩიო ანუ ჩა და. გავთიშო. არ გაბიჩიო არა, ერთი TikTok-ი ვიმღეროთ, გეხვეწებით რა. რა TikTok-ი ვიმღერო კაცო, რა ის რა TikTok-ი. ერთი ვიმღეროთ ერთი. ჰო, და ნანა. არა, რა. ჰო, ნანა, ჰო, ნანა, ჰო, ნანა. არ გაბიჩიო გეხვეწები კაცო. კარგი, კარგი, მადლობა. რიგი დაგადის ვიცი კაცო, რიგი დაგადი. დახვამი, დიდი მადლობა. ბიზნესი იყო ჩართვაზე ხარ, უყოთ. კი, კი. უბრალო მოქალაქე იყო.